Tbilisis Vanu Sarajishvilis sakhelobis sakhmtsipo konservatoriashi instrumentebis deficitis aghmokhvraze mushaoba gzeldeba. Proekts sakartvelos kulturis, sportisa da akhalgazrdobis saministro akhortsielebs. Kompaniya Steinway & Sons-tan tanamshomloba kulturis saministrom jer kidev 2021 tsels daiqo da dges ukve kompaniisgan royalebis mesame partia 7 samushao royali miigo. Musikaluri instrumentebi ukve Tbilisis sakhmtsipo konservatoriis sasstalo auditoriebshia sada companiis profesionalma inginerebma aqves gamartes da sheamotsmes. Საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო აგრძელებს მუშაობას თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ინსტრუმენტების დეფიციტის პრობლემის მოგვარების მიზნით. Ჯერ კიდევ 2021 წელს სამინისტრომ დაიწყო მოლაპარაკებები კომპანია Steinway & Sons-თან, რათა სახელმწიფო კონსერვატორიისათვის შეძენილ ყოფილიყო ინსტრუმენტები. Ხოლო 2022 წლის მაისში კონსერვატორიასა და აღნიშნულ კომპანიას შორის გაფორმდა ხელშეკრულება, რომლის თანახმად 2022-25 წლებში მთლიანობაში კონსერვატორიას უნდა გადაეცეს 78 ინსტრუმენტი და ამ კონტრაქტის ღირებულება ჯამში არის 8 მილიონი ევრო. Გასულ წელს კონსერვატორია მიიღო 17 ინსტრუმენტი, წელს ახლა ივნისის თვეში ჩვენ მივიღეთ 7 ინსტრუმენტი და წლის ბოლომდე 2023 წელს ჩვენ კიდევ მივიღებთ 13 ინსტრუმენტს. ჩვენი სასწავლებელი უკვე აქტიურად ცვლის ინსტრუმენტებს ახალი Steinway-ის ფირმის სხვადასხვა მოდელებით. Კონკრეტული აქტი, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლოდ იმოქმედებს სწავლის პროცესსა და მის განვითარებაზე.